მოგესალმებით. დღეს ბიუროზე ნაციონალურმა მოძრაობამ წერილი გამოგზავნა, რომ ბოიკოტს უცხადებს პარლამენტს და მონაწილეობას არ მიიღებს სხდომებში. თავისთავად მათ მუშაობაში და მათ საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობის მიღება ხომ ეს ცალკე ირონია არის, მაგრამ ეს ის პარტია არის, მინდა შეგახსენოთ, რომლის გასამართლებასაც ქართველი ხალხი 2012 წლიდან ითხოვს. Და სხდომების ბოიკოტირება კი არა, თავად ქართულ პოლიტიკაში ამ პარტიის მონაწილეობა სრული ანომალია და უფრო მეტიც ეროვნული სირცხვილია. კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას ბრალი მიუძღვის ქართული ხალხის და ქართული სახელმწიფოს წინაშე, როგორც ქვეყნის ინტერესებისთვის საზიანო და ანტისახელმწიფოებრივი დაჯგუფება. და ამის ფონზე ისინი, რომ ისე პოლიტიკაში რჩებიან, არის დაუშვებელი. მავნებლური პოლიტიკური დაჯგუფების გასამართლება და აკრძალვა ჩვენი პარტიის წინასაარჩევნო დაპირებაა და მსოფლიო პრაქტიკა ანტისახელმწიფოებრივი პარტიების გასამართლება აკრძალვასთან დაკავშირებით ჩვენ შემთხვევაში ვერ გახდება შეცხადების თუ კრიტიკის საფუძველი, მიუხედავად ალბათ არაერთი შესაძლო მცდელობისა. ალბათ ბევრისთვის საინტერესოა, რომ დემოკრატიული სახელმწიფოების დაცვის არაერთგზის გამოცდილი და აღიარებული მექანიზმია პარტიების აკრძალვა, რომელსაც უკვე ათწლეულებია მსოფლიო პრაქტიკა იღენებს. არაერთ ქვეყანაში დემოკრატიული მართველობები გრძალავენ პოლიტიკურ პარტიებს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, უფრო მეტიც ევროპის საბჭოს წევრ ქვეყნებს აქვთ ვალდებულება აკრძალონ პოლიტიკური პარტიები, თუკი ისინი იყენებენ ძალადობრივ ქმედებებს პოლიტიკური მიზნების მისაღწევად, ანდა ძირს უთხრიან დემოკრატიულ პრინციპებს. პარტიების აკრძალვა ევროპის 37 ქვეყნიდან 20-ში უკვე მოხდა დღეისთვის. ევროპის საბჭოს მიერ სახელმწიფოებს შორის პოლიტიკური პარტიების აკრძალვის 150-მდე შემთხვევაა. სტრასბურგის სასამართლოს კი ამ დრომდე განხილული აქვს 23 საქმე პარტიების დახურვის შესახებ. უფრო მეტი ინფორმაციისთვის კი მოდით ნახოთ უკრაინაში, სადაც აკრძალულია 22 პარტია, საფრანგეთში 13, რუმინეთში 9. სიავრცელია და მოიცავს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, საბერძნეთი, თურქეთი, მოლდოვა, ჩეხეთი და ასე შემდეგ. უკრაინის შემთხვევის განხილვა შესაძლოა დემოკრატიის ხარისხის კუთხით არ იყოს საუკეთესო მაგალითი, თუმცა თავად ციტირებენ ამ ქვეყნის პროცესებს და მეც მოგახსენებთ, რომ მათთვის სამაგალითო ქვეყანაში 22 პარტია იქნა აკრძალული წლების განმავლობაში და უკანასკნელი სწორედაც რომ რამდენიმე 2 წლის წინ მოხდა უკანასკნელი პარტიის აკრძალვა კონსტიტუციის ნორმებთან წინააღმდეგობაში მოსვლის გამო, დიდწილად კი პრორუსულობის გამო. იდენტური პრორუსულობის მიზნით იქნა აკრძალული ერთ-ერთი მსხვილი ოპოზიციური პარტია მოლდოვაში 2023 წელს. თუმცა რაც ორივე შემთხვევაში მინდა რომ კარგად დაგანახოთ, არის პარტიების აკრძალვის რეალური საფუძველი. პრორუსულობა ან პრორომელიმე სახელმწიფოს პოზიციონირება თავისთავად იმიტომაა პრობლემა, რომ პრორუსულობა უკრაინის შემთხვევაში ნიშნავს ანტიუკრაინულობას და პრორუსულობა მოლდოვის შემთხვევაში ნიშნავს ანტიმოლდოურობას. აბა რამდენ ანტიქართულ ქმედებას გავიხსენებთ ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში? აღარ შევეხები ანტიდემოკრატიულს, ანტიჰუმანურს, ანტიადამიანურს და ყველაფერს ანტის. 2023 წლიდან ეს პარტია წოდებული დაჯგუფება არაერთი ანტიკონსტიტუციური და ანტისახელმწიფოებრივი ქმედების სათავეშია. მათ ანგარიშზეა დაკარგული ტერიტორიები, დარბეული მედია, დატერორებული ბიზნესი, ნაწარმები, პატიმრები, უსამართლოდ მოკლული ახალგაზრდები. ასე უსასრულოდ გრძელდება ჩამონათვალი იმ დანაშაულებრივი ქმედებებისა, რომელთა ნაწილზეც დღეს უკვე ინდივიდუალურად არაერთი მათი ლიდერია გასამართლებული და დამნაშავე ცნობილი, მაგრამ პარტია ნაციონალური მოძრაობა ისევ გვეძალება. ფაქტია, ოპოზიციაში ყოფნისას მათ არანაკლებ მავნებლური მიზნები ამოძრავებდათ. ასოცირების შეთანხმების ხელის შეშლიდან დაწყებული ქვეყნის შიდა არეულობით და ქვეყანაში საომარი მდგომარეობის დაწყების სურვილით დასრულებული. რომ გამიგრძელოთ, თავმჯდომარე. ეს არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, მისი სახე და ხელწერა. როგორც არ უნდა გადაჯგუფდნენ ისინი, ჯამი უცვლელია და ეს ჯამი არის ბოროტი ნაცკლასტერი. როდესაც ანტიქართულ ქმედებებზე საუბრობ, ნაციონალური მოძრაობა ამგვარი ქმედებების მთელ ბუკეტს მოიცავს. შეგახსენებთ საქართველოს კონსტიტუციის 23 მუხლს. დაუშვებელია ისეთი პოლიტიკური პარტიების შექმნა და საქმიანობა, რომლის მიზანია საქართველოს კონსტიტუციის წყობილების დანხობა და ძალადობით შეცვლა. ქვეყნის დამოუკიდებლობის ხელყოფა, ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა, ან რომელიც ეწევა ომის ან ძალადობის პროპაგანდას. თუკი ამგვარი პარტიის შექმნა დაუშვებელია, მით უფრო დაუშვებელია ამგვარი პარტიის არსებობა და დემოკრატიული სახელმწიფოსთვის დამაზიანებელია ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა უკვე წლებია ემსახურება. სწორედ ამიტომ ამ დაჯგუფების გასამართლება ლეგიტიმური მიზანია და ის ქართველი ხალხის დაკვეთაა. ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად გასამართლდება და ქართველი ხალხის ეს დაკვეთა 2024 წლის არჩევნების შემდეგ რეალობად იქცევა. მადლობა.
თეონ აკუბარდია, მაკა ბოჩორიშვილი, ფიდონ ინჯია. მოგესალმებით. აქ ვისმენდით იმ განსხვავებული საქართველოს შესახებ, რომელიც